ძალიან საინტერესო შეკითხვაა, რომელიც ეხება რა მოხდება მაშინ თუ ორივე კანონპროექტი მიიღო პარლამენტმა ბოლომდე სამივე მოსმენით. ამის ალბათობა ძალიან მცირეა, მაგრამ თეორიულად ასეთ შესაძლებლობა არსებობს, თუმცა საქართველოს პარლამენტის ისტორიაში ასეთი რამ ჯერ არ მოხდა. მაგრამ თუ მსგავსი რამ მოხდა, მაშინ ორივე კანონი ამოქმედდება, ბუნებრივია გაჩნდება ნორმათა კოლიზია და ასეთ შემთხვევაში მოქმედებს ის წესი, რაც არის განსაზღვრული ნორმატიული აქტების შესახებ კანონით, რომ რომელ ნორმას ეძლევა უპირატესობა სხვის წინაშე. მაგალითად, უფრო გვიან მიღებულ ნორმას აქვს უპირატესი იურიდიული ძალა უფრო ადრე მიღებული ნორმის მიმართ. მეგონი საკმარისია ამის თქმა. ახლა წინასწარ მოდიშვიდი თუ რამე რამე გამორჩა, ანალოგი არსებობს თუ არა ამისი. იქ სადაც არის პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი ან მსგავსი თანამდებობა, ყველგან სადაც ასეთი რამ არის, მას აქვს, ამ პირს აქვს მხოლოდ მაკონტროლებლის ფუნქცია. აქვე იმასაც გეტყვით, რომ ეს გასაღები, ეს ჟარგონი, რომელიც გამოსახავს მხოლოდ იმას, რომ ამ გასაღების მფლობელი უნდა იძლეოდეს პერსონალურ ინფორმაციასთან წვდომის შესაძლებლობას. ეს გასაღები ევროპის ქვეყნების უდიდეს ნაწილში არის თავად ელექტრონული კომუნიკაციის მომსახურების მიმწოდებელთან, უფრო გასაგებად რო თქვა, GSM ოპერატორებთან ან ინტერნეტ პროვაიდერებთან, სადაც მიაქვთ მოსამართლის განჩინება და ისინი თავად ახორციელებენ აი ამ მიერთებას. რამდენიმე სახელმწიფოში, მე შემიძლია ჩამოგითვალოთ ეს სახელმწიფოები, ევროსაბჭოს წევრი სახელმწიფოებიდან: პოლონეთი, უნგრეთი, ხორვატია, პირდაპირი წვდომა ამ ინფორმაციაზე აქვთ სამართალდამცავ სტრუქტურებს. შეიძლება სადღაც ეს იყოს შინაგან საქმეთა სამინისტრო, ანუ თქვათ პოლიცია, შეიძლება იყოს სხვა, მოსკოვის სამართალდამცავ სტრუქტურას. ორი გასაღები ასეთი კლასიკური გაგებით, რომ ვთქვათ, არსად არ არის, მე ყოველ შემთხვევაში ამის შესახებ ნამდვილად არ ვიცი. უფრო მეცაც გეტყვით, აი გარეთ გატანილი გასაღები, ანუ არა თავად საგამოძიებო ორგანოში, არის შვეიცარიაში და თუ სწორად მითხრეს, ანუ ინფორმაცია რაც მოდის, არის ჰოლანდიაში. გარეთ გატანილი რას ნიშნავს? შვეიცარიაში არის ცალკე დაწესებულება, სახელმწიფო დაწესებულება, რომელიც უზრუნველყოფს სასამართლოს განჩინების შესრულებას, ანუ ინფორმაციასთან წვდომის შესაძლებლობას. ეს არ არის საგამოძიებო ორგანო, ეს არის ტექნიკური ორგანო, რომელიც ამ ფუნქციას ასრულებს. ახლა ეს ორი გასაღების იდეა წარმოიშვა იმ კონფერენციის დროს, რომელიც გამართა პარლამენტში ევროსაბჭოს ექსპერტების მონაწილეობით, და ეს წინადადება იქნა შემოთავაზებული იმ ვითარების გათვალისწინებით, რაც ჩვენს სახელმწიფოში წლების განმავლობაში შეიქმნა. მათ შორის ერთ-ერთი არგუმენტი იყო ის უნდობლობა, რომელიც საზოგადოებაში არსებობს ზოგადად ხელისუფლების მიმართ, უფრო მეტად სამართალდამცავი სტრუქტურების მიმართ, და ამას საკმაოდ ხანგრძლივი ისტორია აქვს. ერთადერთი კლასიკური მოდელი ორი გასაღებისა წარმოადგენეს არასამთავრობო ორგანიზაციებმა. ერთი გასაღები იყო მოსამართლის ხელში, იმ მოსამართლისა, ვინც იძლეოდა განჩინებას, ვინც გამოსცემს განჩინებას ფარულ მოსმენაზე, ხოლო მეორე გასაღები იყო ხელისუფლების გარეთ თავად ელექტრონული კომუნიკაციის მომსახურების მიმწოდებლებთან. ანუ ამ განჩინებით გამოძიების ორგანო თუ კონტრდაზვერვის ორგანო არ აქვს მნიშვნელობა, ვისაც ამის უფლება ჰქონდა, მიდიოდა აი ამ კომპანიაში და იქ განხორციელდებოდა ჩართვა. დანარჩენი ორი მოდელი გრებავთ ახლა წარმოდგენილი, რაც არის, გრებავთ ჩემი პროექტით, რაც არის წარმოდგენილი. ორივე მოდელი რეალურად თუ შევხედავთ, ეს არის ერთი გასაღები,
ერთ შემთხვევაში ეს გასაღები არის ინსპექტორთან, ჩემი პროექტის შემთხვევაში ეს გასაღები არის მარეგულირებელ კომისიაში. რატომ ამბობ, ეს არის ერთი გასაღები და არ არის მეორე გასაღები, თქვა შინაგან საქმეთა სამინისტროში. იმიტომ რომ გინდა ინსპექტორი, გინდა ეს მარეგულირებელი კომისია, ის მხოლოდ ხსნის არხს, რომლითაც ინფორმაციის მიღება შეეძლება შინაგან საქმეთა სამინისტროს. თავად ის ვერც უსმენს, ვერც იგებს რა იყო ნათქვამი, მაგრამ მან თუ არ გახსნა, ასე ლეგალურად ვერ მიიღებს ამ ინფორმაციას, ვერც მაიდენტიფიცირებელ მონაცემებს, მით უფრო ვერ ჩინარს საგამოძიებო ორგანო. ახლა თავად შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემაშიც ბუნებრივია, რომ არსებობს ასე თქვა შიდა მოხმარების გასაღები, რადგან კონკრეტული მომხმარებლის მოსმენა თუ ელექტრონული ინფორმაციის მიღება, მიღების უფლება აქვს მხოლოდ იმ თქვათ გამომძიებელს, ეს მარტივად რომ ვთქვათ, ვინც საქმეს იძიებს, ვინც ითხოვა ამ ფარული საგამოძიებო მოქმედების განხორციელება და ვინც მიიღო ეს ნებართვა, და არც ერთ სხვა გამომძიებელს არ აქვს ამის ნახვის უფლება. ამიტომ ვიღაც უნდა არსებობდეს ეს გასაღები, რომელსაც გახსნის პეტრე, მაგრამ ვერ გახსნის პავლე. აი ეს არის მთლიანად სქემა. აქ მექნება საშუალება ჩემი პროექტის წარმოდგენისას თქვა, რატომ მიმაჩნია ის მოდელი უფრო სწორად. აქ უბრალოდ შემეცნებით კითხვებს გავცე პასუხი. ანუ აი ეს პოზიცია იყო გამოთქმული, ბატონი პავლეს კითხვა იყო სამუშაო ჯგუფის სხდომაზეც. ორი გასაღების შემთხვევაც იყო განხილული და ბოლო სხდომაზე იყო განხილული აი ეს ამ ორი პროექტით წარმოდგენილი სქემაც. სამუშაო ჯგუფი ვერ მივიდა ერთ შეთანხმებულ გადაწყვეტილებამდე და ამით ფაქტობრივად ამოწურა თავისი შესაძლებლობები და შემდგომ უკვე ეს ორი კანონპროექტი იქნა წარმოდგენილი პარლამენტში. მესამე იყო საკანონმდებლო წინადადება არასამთავრობო ორგანიზაციებისა, რომელიც გუშინ განიხილა იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა, რადგან ის იყო განსაზღვრული ამ საკითხის განხილველად და კომიტეტმა მხარი არ დაუჭირა იმ საკანონმდებლო წინადადებას. ახლა სად უნდა ინახებოდეს აი ფარული საგამოძიებო მოქმედებების მასალები? ცხადია, უნდა ინახებოდეს იქ და მასთან, ვინც ამას იძიებს იმ ორგანოში, სადაც ხდება გამოძიება. როცა დასრულდება საქმე და გადაეცემა სასამართლოს, მასალების ნაწილი, რაც იქნება მიჩნეული მტკიცებულებად, წარედგინება სასამართლოს. ხოლო ის ნაწილი, რომელიც გამოძიებას არ მიაჩნია მტკიცებულებად, ის უნდა განადგურდეს. ასე წერია კანონში. სასამართლოსთვის გადაცემული მასალები შემდგომ ინახება სასამართლოს არქივში. იმ მასალებს შორის შეიძლება იყოს ისეთი მასალა, რომელსაც აქვს სახელმწიფო საიდუმლოების გრიფი და ის ინახება შესაბამისი წესით, მაგრამ ის, რაც მხოლოდ გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე არის საიდუმლო გამოძიების პროცესში, ის უკვე იქ ხდება ღია სასამართლო განხილვის დროს და ბუნებრივია იქნება ხელმისაწვდომი ყველასთვის. ახლა რამდენად არის უზრუნველყოფილი ამ მასალების დაცვა? სიმართლე გითხრათ, მე არ ვიცი რამდენად არის უზრუნველყოფილი ეს. რამდენად კარგად არის დაცული ეს მასალები, თქვათ, პროკურატურაში, შინაგან საქმეთა სამინისტროში, კონტრდაზვერვის სამსახურში, თუ დაზვერვის სამსახურში, ასე ვთქვათ, პრეზუმფცია ის არის, რომ ეს არის დაცული. თუ არ არის დაცული, შესაბამისმა უწყებებმა უნდა მიიღო ყველაზობა იმისათვის, რომ ყველა ეს მასალა იყოს კანონის შესაბამისად დაცული. მეტის თქვა, მე ნამდვილად არ შემიძლია ამის თაობაზე. Ну, ესეც გარკვეული პასუხი არის იმ კითხვაზე, პრეცედენტი მეორე გასაღებისა არის თუ არა სადმეო. აქ, როდესაც საუბარი არის სისტემის გარეთ გატარებულ და დაგიმატოთ, ბატონო ვახტანგ. ცოტას თუ დავიმატოთ, შევეცდები სხვა კითხვებსაც გავცე პასუხი. რამდენი წუთი იქნებათ? რამდენიცაც გაიმეტებ, ხალ ბატონო ვარ არა, შევეცდები იმ დროში ჩავეტიო. Ну, 5 წუთი დავუმატოთ. არა, გამეტებაზე არ არის თქვენ რამდენი? აი 5 წუთი, შევეცდები 5 წუთში ჩავეტიო. მე საერთოდ ხომ არ გვისმენენ. მე მინდა გითხრათ,
ჩემი წოდრიდან გამომდინარე, რაც ვიცი, რაც ვიცოდი ჩემი განათლებიდან გამომდინარე და რა ინფორმაციაც მივიღე ამ საკითხზე მუშაობის პერიოდში. ეს არის წელიწადახევარზე მეტი დრო. იმ ევროსაბჭოს ექსპერტებთან კონსულტაციებით, სხვადასხვა სპეციალისტებთან საუბრებით, აბსოლუტურად დაცული სისტემა ბუნებაში არ არსებობს. ოღონდ დანიშნულება ნებისმიერი იმ კანონისა და იმ რეგულაციებისა, რისი მიღება ჩვენ გვინდა, არის ის, რომ მინიმუმამდე დავიყვანოთ რისკები უკანონო შეჭრისა პირად ცხოვრებაში. აი ეს არის მიზანი. მინდოდა რომ თუ დავისახეთ მიზნად, ისე აბსოლუტურად აღმოფხვრათ ამის შესაძლებლობაც კი, ეს იქნება არასწორი, ამოცანა იქნება არაკორექტული, იმიტომ რომ ამის გაკეთება უბრალოდ შეუძლებელია. ვისაც აინტერესებს თუ რატო, მე შემიძლია დეტალებში ცალკე თქვა ტექნოლოგიებზეც ვესაუბრო, უთხრაგიეც, როგორი ტექნოლოგიები რა არის და რატომ არის ეს ასე. ოკეი, მოგითხრა, მარეგულირებელი სანდო არის თუ არა? მოდი ზოგადად თქვა, მეტნაკლები არის სხვადასხვა სახელმწიფო ინსტიტუტებისადმი ნდობის საკითხი საზოგადოების მხრიდან. ნებისმიერი ინსტიტუტის მოქმედება საერთოდ დამოკიდებული არის პერსონებზეც. ხომ ვინ არიან? ვინ დგას ამათოიმ ინსტიტუტის სათავეში? მაგრამ თავად სისტემა უნდა იყოს ისე მოწყობილი, რომ ნაკლებად აღმოჩნდეს პერსონებზე დამოკიდებული. ნდობის ხარისხი დღეს შეიძლება ვენდობით პერსონალურ ორაცებთან დაცვის ინსპექტორს და ხოლმე შეიძლება აღარ ვენდოთ მისი რაიმე მოქმედების გამო. ან შეიცვალოს ინსპექტორი მუდმივი, ხომ არ იქნება ეს ერთი და იგივე ადამიანი? და ისეთი პირი იყოს, რომელსაც ვთქვა, თქვენ ნდობით, მე არ ვენდობი. ან პირიქით. ამიტომ უნდა შევეცადოთ, რომ სისტემამ თავად უზრუნველყოს დაცვის შესაძლო ხარისხი, რომ დეპერსონალიზაცია იყოს მაქსიმალურად შესაძლებელი. როდესაც ვამბობ მე, რომ მარეგულირებელთან იყოს აი ეს ყმადაღებული გასაღები, ვამბობ იმიტომ, რომ არსებობდეს გასაღების მფლობელი და არსებობდეს კლასიკური მაკონტროლებელი, რომელსაც არ ექნება ინტერესთა კონფლიქტი. რომ თქვენ თუ აღებთ გასაღებს, გასაღებით დაშვებას თუ აკეთებთ, მე უნდა ვაკონტროლებდე და მე თავად არ უნდა ვიყო გადამტრიალებელიც გასაღების და თან მაკონტროლებელიც ამ მოქმედებისა. ასეთი არის ჩემი პოზიცია ამასთან დაკავშირებით. Ну, патоно. Персонал მოსაბჭოთა და დაცვის ინსპექტორს უნდა კონდეს ჩემი აზრით, სრულ. Ხავა განხარც უნდა. მე უკვე მოგახსენეთ ამის თაობაზე, რომ ინსპექტორსაც მიაჩნია, რომ ეს პოზიცია არის სწორი და უმჯობესი იქნება, თუ ეს ინსპექტორს ექნება მხოლოდ კონტროლის ფუნქცია. ძალიან საინტერესო საკითხი არის რაბედიელის მიმდინარე საქმეებს, რომლებიც ერთ რეჟიმში იყო დაწყებული და ახლა მეორე რეჟიმში მიდის. ანუ იგი აქვე შემიძლია გითხრათ ასეთი რაღაცა, რომ იქ სადაც გაცებული არის მოსამართლის განჩინება ფარულ ოპერაციებში, იქ ყოველთვის არის ვადა განსაზღვრული. იმ ვადით, ანუ მოსამართლის განჩინება არის საფუძველი, თავი და თავი. პროკურორის დადგენილება მოგეხსენებათ გადაუდებელი აუცილებლობისას, ის მოქმედებს მაქსიმუმ 48 საათის განმავლობაში. თუ მოსამართლემ უარი თქვა იმის დამტკიცებას, ის კვდება. ამიტომ აქ უფრო უნდა ვიფიქროთ ამათ მოსამართლის განჩინებით რაც ხორციელდება. ესეც შეზღუდული არის ვადით, თუ არ გააგრძელა მოსამართლემ ეს მოქმედება. შესაბამისად, აი კანონი როდესაც ამოქმედდება, მოსამართლის კანონიერი განჩინება, ეს იმუშავებს იმ პერიოდამდე, სანამ ეს მოხდება და მექანიზმი ინსპექტორის თუ გარე სხვა სუბიექტის მიერ, აი წვდობის გახსნისა გადავა იმ შემთხვევაში, უკვე ამუშავდება, როცა კანონის ეს ნორმა ამუშავდება. შესაბამისად, თუ იმ კანონის ამოქმედებამდე, იმ დრომდე, რაც კანონით იქნება განსაზღვრული, შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს პირდაპირი წვდობის შესაძლებლობა, როცა ნორმა ამოქმედება, ეს პირდაპირი წვდობის შესაძლებლობა უნდა ჩაიქეთოს და წვდობა უნდა გახდეს მხოლოდ ამ გარე გასაღების ამოქმედების თანავე. მარეგულირებელ კომისიაში ასეთი ინფრასტრუქტურა არ არსებობს. ესე იგი, ქალბატონი ირმას კითხვა.
ვბადლობთ ქალბატონო, ისა ბატონო ვახტანგ, იმიტომ რომ ყველანაირი დრო ამოიწურა, ბოდიში გიხდით.